Pavabișe sulas gazisa da ortlis turbinebit gegmeobda, tumsa rogor chans globalurma vitarebam gavlena Volkswagenis gegmebzec ikonia. Europei sumaglesi sasamartlos chevlis ganxadebit ki Eurokavshiris kveqnebis mokhalakeebs sheuzliat sakutar mtavrobebs uchivlon da matgan finansuri kompensatsiats moitkhovon. Im shemtkhovashi tu haeris dabinzurebis aralegaluri done mat jamtelobas daazianebs. Chevlis ganxadeba bolo tslebshi Luksemburgshi arsebuli Eurokavshiris martsajulebis sasamartlos gadaqvatilebis shedegia. Romelta მიხედვით ევროკავშირის დაახლოებით 10 ქვეყანა, მათ შორის საფრანგეთი, პოლონეთი, იტალია და რუმინეთი, ჰაერის უკანონო დაბინძურებაში ცნეს დამნაშავედ სასამართლო განაცხადის თანახმად ევროკავშირის კანონმდებლობით ჰაერის დაბინძურების დადგენილი ზღვის გადაცდენამ შესაძლოა მოქალაქის მიერ სახელმწიფოსგან კომპენსაციის მოთხოვნის უფლება უზრუნველყოს. Მინდა გითხრათ, რომ მსგავსი საქმე პარიზის მცხოვრებლის მიერ უკვე აღძრულია, მოქალაქე მთავრობისგან 12 მილიონი ევროს კომპენსაციას ითხოვს და ამტკიცებს, რომ მისი ჯანმრთელობა დაზიანდა, რადგან ქვეყანამ ვერ უზრუნველყო ევროკავშირის ლიმიტების სრულყოფილად დაცვა. პარიზმა ევროკავშირის მიერ დადგენილი აზოტის დიოქსიდის დაბინძურების კანონიერი ლიმიტები 2010-2020 წლებში დაარღვია. Princetonის უნივერსიტეტის კვლევითი ხელმძღვანელის, მისი სახელი არის Justin Penny აცხადებს, რომ მომდენო საუკუნეში ნახშირბადის გამონაბოლქვის მსგავსი ტემპის ზრდა ექსტრემალურ დათბობას გამოიწვევს და ოკეანის ბინადრების მასობრივი გადაშენების მიზეზი გახდება. კვლევის მიხედვით, კლიმატური ცვლილებებით გამოწვეული ოკეანეების დათბობა, ჟანგბადის ამოწურვა პოტენციური მასობრივი გადაშენების ძირითადი მიზეზები იქნება. Არსებულ ვითარებას კი ადამიანის საქმიანობაც ერთვის, რომელიც ჰაბიტატის განადგურებაში გადაჭარბებულ თევზაობასა და სანაპიროების დაბინძურებაში გამოიხატება. Წიაღისეული საწვავის, მათ შორის ნავთობის გაზისა და ქვანახშირის წვა არა მარტო ატმოსფეროში, ოკეანეებში სათფური ემისიების, ანუ ნახშიროჟანგის მეთანზეა საუბარი, გავრცელებას იწვევს. კვლევის თანახმად, ოკეანის ტემპერატურის მატებისა და ჟანგბადზე ხელმისაწვდომობის შემცირებით ოკეანის ბინადრების სიმრავლე მკვეთრად იკლებს. Გადაშენება შესაძლოა მომდევნო 100-300 წელიწადში მოხდეს, ასეთ დასკვნებს აკეთებს პრინსტონის კვლევითი ცენტრი. Კლიმატურ ცვლილებებზე ორიენტირებული ახალი სკოლის დასაარსებლად სტენფორდის უნივერსიტეტმა მისთვის რეკორდული თანხის შემოწირულობა მიიღო. კალიფორნიაში დაფუძნებული უნივერსიტეტისთვის ვენჩურულმა კაპიტალისტმა ჯონ დოერმა $1.1 მილიარდი გაიღო. Უნივერსიტეტის განცხადებით, დოერისა და მისი მეუღლის რეკორდული შემოწირულობით სტენფორდში უკანასკნელი 70 წლის განმავლობაში პირველი სკოლა, სტენფორდ დოერის მდგრადობის სკოლა გაიხსნება. სტენფორდის კლიმატის სკოლა შემოდგომაზე გაიხსნება და სკოლის დეკანი კი არონ მაჯუმდარი იქნება. ის შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტის ბარაკ ობამას და მოქმედი პრეზიდენტის ჯო ბაიდენსაც ენერგეტიკულ საკითხებში კონსულტაციებს უწევდა ობამას და უწევს ბაიდენს. ვენჩურულმა კაპიტალისტმა 11 მილიარდზე მეტი ქონება ისეთ ტექნოლოგიურ გიგანტებში ინვესტირებით გამოიმუშავა, როგორც არის Alphabet, Amazon და მილიარდერი მიიჩნევს, რომ კლიმატი მდგრადობა მომავალში ახალი კომპიუტერული მეცნიერება გახდება. Chronicle of Higher Education-ის მონაცემებით, დოერის შემოწირულობა ყველაზე დიდი საჩუქარია ახალი სკოლის დაარსებისთვის, ხოლო მეორე უმსხვილესი შემოწირულობა აკადემიური დაწესებულებისთვის. გასული წლის მეორე ნახევრიდან რეგიონში ეკონომიკის აღდგენა დაიწყო, თუმცა არც თუ ისე სახარბიელოდ. საქართველოს შემთხვევაში ეკონომიკის აღდგენა შედარებით მაღალი დინამიკის არის, ვიდრე ეს საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერაც იყო პროგნოზირებული. წლის მანძილზე გაცილებით ოპტიმისტური პროგნოზი გააჩნდა მთავრობას, ეროვნულ ბანკს, რომელიც წლის ბოლოს გამართლდა. წინასწარი მონაცემებით 2021 წელს საქართველოს ეკონომიკა 10.6%-ით გაიზარდა, რაც პანდემიამდე პერიოდთან შედარებით 3.1%-ით მეტია. აღნიშნული კი ადგილობრივ პროგნოზებსაც აღემატება, რადგან მთავრობის და ცენტრალური ბანკის ვარაუდით მაჩვენებლები 2.1 იყო. ამგვარი ტენდენციები მიმდინარე წელსაც გაგრძელდა. იანვარსა და თებერვალში საქართველოს ეკონომიკამ 18.6%-იანი ზრდადადო დიჩაკეტონდე პერიოდთან შედარებით. იანვარში ეკონომიკის ზრდა 4.4%-იანი, ხოლო იანვარ-თებერვლის საშუალო ზრდა პანდემიის პერიოდთან შედარებით 17%-იანი, 6.9 იყო. მარტში ეკონომიკა 10.6%-ით გაიზარდა,
გასული წლის ანალოგიურ პერიოდში ეკონომიკა 4%-ით იყო გაზრდილი. მიმდინარე წლის პირველი კვარტლის საშუალო 34.4%-ია, რაც პანდემიამდე პერიოდთან შედარებით 9.6%-იანი ზრდაა, რადგან 2021 წლის ანალოგიურ პერიოდში ეკონომიკის საშუალო კლება 4.2%-ი იყო. Შედარებით განსხვავებული სურათია სამეზობლოში, რადგან აზერბაიჯანში ეკონომიკის აღდგენის უფრო დაბალი ტემპია. Სომხეთში ეკონომიკის მოცულობა პანდემიამდე პერიოდ ჩამორჩება. აზერბაიჯანში 2021 წელს ეკონომიკა 5.6%-ით გაიზარდა. შედეგად გასულ წელს რეალური ეკონომიკის მოცულობა პანდემიამდე ნიშნულს 1.1%-ით აღემატება. Მიმდინარე წლის იანვარში კი აზერბაიჯანის ეკონომიკა 5.8%-ით გაიზარდა, რაც პანდემიამდე პერიოდთან შედარებით 3.2%-ით მეტია, რადგან გასული წლის იანვარში ეკონომიკა 2.5%-ით იყო შემცირებული. იანვარში ნავთობისა და გაზის ინდუსტრიის გარეშე ეკონომიკის ზრდა უფრო მაღალი 8.8%-იანი იყო, რაც 2021 წლის ანალოგიურ პერიოდში არ შემცირებულა. იანვარ-მარტში რეალური ეკონომიკის მოცულობა პანდემიამდე პერიოდში 7.7%-ით აღემატება, რაც ჯერ კიდევ თებერვალში 3.3%-ი იყო. აღნიშნული კი მარტში ნავთობის ფასების მკვეთრ ზრდას უკავშირდება, ასევე რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრის და დაწესებული სანქციების გამო ნავთობის ფასები გაიზარდა, ხოლო აზერბაიჯანის ეკონომიკაში ნავთობისა და გაზის ინდუსტრია მოეხსენება ჩვენს საქმიანმაყურებელს დომინანტურია. Ეკონომიკის აღდგენის კუთხით სომხეთში არ არის სახარბიელო მდგომარეობა. პანდემიის გამო მთავრობის მიერ დაწესებული შეზღუდვები სომხეთისა და საქართველოს ეკონომიკების შემთხვევაში უფრო მძიმე დაისახა, ვიდრე აზერბაიჯანზე. აღნიშნული ეკონომიკების სტრუქტურას უკავშირდება საქართველოსა და სომხეთში დომინანტური მომსახურების, ანუ სერვისის და ტურიზმის სექტორი. Მთავრობის შეზღუდვები კი პირდაპირ აღნიშნულ სექტორს ეხებოდა, თუმცა სომხეთის შემთხვევაში დამატებითი უარყოფითი გარემოება ცალსახად იყო 2020 წელს 45-დღიანი ომი მთიან ყარაბაღში. აქედან გამომდინარე 2021 წელს სომხეთის ეკონომიკის მოცულობა პანდემიამდე ნიშნულს 2%-ით ჩამორჩებოდა, გასულ წელს ეკონომიკა 5.8%-ით გაიზარდა. Მაგრამ პანდემიის პირველ წელს ეკონომიკის კლება 7.4%-იანი იყო. მიმდინარე წლის თებერვალში კი სომხეთის ეკონომიკა 8.2%-ით არის გაზრდილი, რაც ნაწილობრივ საბაზო ეფექტს უკავშირდება. მარტში სომხეთის ეკონომიკის ზრდა 6.7%-ი იყო, ხოლო პირველი კვარტლის დისმაჩვენებელი 9.6, რაც პანდემიამდე პერიოდთან შედარებით 7.4%-იანი ზრდა გახლავთ. სომხეთში მარტის თვეში ეკონომიკის ზრდის ტემპის შემცირება აი ამ უკანასკნელისა და რუსეთში შორის მჭიდრო ეკონომიკურ ურთიერთობებს უკავშირდება. საერთოდ ჯამში ეკონომიკის აღდგენის ტემპით გასულ წელს აი ამ სამი ქვეყნიდან კავკასიაში საქართველო გამოირჩეოდა, ხოლო სომხეთში მდგომარეობა საკმაოდ არასახარბიელო იყო, რადგან ეკონომიკა პანდემიამდე ნიშნულს ჩამორჩებოდა. თუმცა მიმდინარე წლიდან სომხეთსა და აზერბაიჯანში უფრო მაღალი ტემპია, ვიდრე წინა წელს. მარტში კი ზრდის ტემპი აზერბაიჯანში გაუმჯობესდა, რაც ნავთობის ფასების ზრდის შედეგია. მართალია წლიდასაწყისი კავკასიის ეკონომიკებისთვის პოზიტიურად დაიწყო, მაგრამ მარტიდან მდგომარეობა გაუარესდა. მიზეზი სწორედ რუსეთის ინტერვენცია და შეჭრა უკრაინაში და ფართომასშტაბიანი ომია. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ გამონაკლისი ერთგვარად მაინც არის აზერბაიჯანი, რაც ნავთობისა და გაზის ფასების მკვეთრ ზრდას უკავშირდება იმ ფონზე, რომ რუსეთიდან აღნიშნული საქონლის ექსპორტი მცირდება, აზერბაიჯანიდან კი იზრდება. მეორე მხრივ ნავთობზე მასშტაბურად გაზრდილი ფასების პირობებში მეტი შემოსავლის გენერირება ხდება, რაც მთლიან ეკონომიკაზე დადებითად აისახება. ომის უარყოფითი ეფექტი კავკასიის ეკონომიკაზე ორივე ქვეყანასთან, რუსეთთან და უკრაინასთან სავაჭრო არხით, ტურიზმით, რუსეთიდან გზავნილების გზითაც მიმდინარეობს, ასე რომ ამისი ასახვა გარკვეული მონაცემებით უკვე დასრულებულია, თუმცა შესაძლოა მომავალშიც გაგრძელდეს.